ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს საკალათბურთო კლუბ მარნეულის დელტას პრეზიდენტი ირაკლი, შარვაძე, კლუბის მენეჯერი რევაზ, კვაჭაძე და გუნდის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელნძღვანელი ზურაბ თალაკვაძე. შემოგვერთით 240 91 92 240 240 92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.G-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. არ შეიძლება არ ვთქვათ ისევ ევროპის ჩემპიონატზე, იმ მოლოდინზე, რაც ჰქონდა გულშემატკივარს, ფაქტიურად მთელი ამ ერთი თვის განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებელი იყო მხარდამჭერიც და ვთქვათ პარტნიორიც და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ჰქონდა საშუალება ეხილა ყველა ის შეხვედრა, რომელიც ჩატარდა ევროპის ჩემპიონატზე. მოდით თავდაპირველად ზურაბ თქვენ ბრძანეთ მოლოდინი რამდენად გაგიმართლათ. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა ელენე დროისთვის, მოწვევისთვის, ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ერთად ეთერში ყოფნა. მოლოდინი გამართლდა თამაშის ხარისხით გარკვეულ ეპიზოდებში და სრული არ გამართლდა, რაც აისახებოდა შემდეგ ეტაპზე გადასვლაში. და უამრავი ტრავმირებული მოთამაშის გათვალისწინებით, ჩემი აზრით, ეს შედეგი მისაღები არის იმ რესურსიდან გამომდინარე, რაც ჰქონდა ილიას ზუროს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართველები სამწუხაროდ მაქსიმალისტები ვართ და არ ვიზიარებთ რეალობასთან ხანდახან ძალიან შორს ვართ და შესაბამისად ნაკრების წარუმატებლობაზე საუბარი ჩემი აზრით მართებული არ არის, იმიტომ რომ 6 ნახევარი კაცით, 3 ტრავმირებულით პლუს უამრავი ხელისშემშლელი ფაქტორით, რაც ისევ და ისევ ჯანმრთელობის გაუარესებას უკავშირდება, ხო, ჩემი აზრით ეს ხო ნაკრების მაქსიმუმზე მაქსიმუმი. რაც შეეხება თავად ფინალურ დაპირისპირებას და კოკოშკოვის გუნდის ტრიუმფს. ძალიან მაგრად მე სიამოვნა, იმიტომ რომ პატივსცემ იგორ კოკოშკოვს ძალიან კარგად ვიცნობ, არჩეულებრივი სპეციალისტი არის და ცოტა მომერიდა ტექსტური შეტყობინების გაგზავნოთ, რომ მიულოცავდი სიამოვნებით რა. ძალიან კაი ადამიანია და კარგი მწვრთნელია. ეხლა როდესაც 16 წელი ხარ NBA-ში, საუკეთესო გუნდების სამწვრთნელო სტაფში, შენ საშუალო დონის სპეციალისტი უბრალოდ ვერ იქნები, ხო? პლუს არის NBA-ში ჩემპიონი, არის დაცვის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი ამერიკელებში და არა მარტო ევროპელებში. შესაბამისად, ძალიან მაგარი არის, ძალიან მაგარი. სლოვენიას ამაზე გაცილებით კაი გუნდი ყავდა 2009-ში, სლოვენიას ამაზე არანაკლებ კაი გუნდი ყავდა წინა ევროპელებზე და სლოვენია მედალიც კი ვერ აიღო. და აქ ჩემპიონი გახდა. რატო? შესაბამისად, კოკოშკოვის დამსახურება. და მოდი თქვენ ბრძანეთ თქვენი მოლოდინი და ვინ იყო თქვენი ფავორიტი, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, ასევე მინდა ზურაბ შეუერთო და მადლობა მოგახსენოთ, რომ საერთო დაგვითმეთ. მოლოდინს არ შეეხება ევროპის ჩემპიონატზე, მოლოდინი ჩვენთვის უფრო დიდი მოლოდინი ჰქონდა, იმიტომ რომ შემადგენლობის მიხედვით და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე წინა პერიოდი, რაც ნაკრებმა გაიარა, მაგალითად ბალტიისპირეთის თასის მოგება, ასევე აკროპოლისის თასის მოგება და ძალიან დიდი მოლოდინები ჰქონდა, რომ ევრობასკეტზე ჩვენ წარმატებას მივაღწევთ და ასე შემდეგ, ან წარმატებას გულისხმობ, რომ შედეგ ეტაპზე გავიდოდით, მაგრამ
ანუ შემადგენლობა თვითონ ტრამირებული მოთამაშეების შემდეგ ასევე ერთ-ერთი მოთამაშის წინსაძის ტრამირება ერთ-ერთ ლიტვასთან თამაშზე და ეს ყველაფერი ფაქტორები ერთმანეთს დაემთხვა ძალიან სულად ჩვენთვის სამწუხაროდ და ანუ შედეგი იყო ის რაც ჩვენ სამწუხაროდ ჩემი აზრით ამანაც განაპირობა ზუროს რაც შეეხება ილია ზუროს ძალიან ანუ რა შემადგენლობა წავდა და კარგი შემადგენლობა რო არ ყოფილიყო ეს პრობლემები უფრო დიდი შედეგები იქნებოდა ჩვენი აზრით ანუ თურქეთში აუცილებლად ვითამაშებდით ჩემს აზრით მაგრამ იყო ეს მომენტები იყო ძალიან კარგი თამაში მაგალითად ლიტვასთან რომელიც ძალიან კარგი კი არა კლიანად საკალათბურთო საზოგადოება იყო გადაცებული, ასევე ისრაელთან თამაში, რომელიც მასპინძელი გუნდი იყო და სავსე დარბაზში ჩვენ გადამწყვეტი როგორც ისრაელისთვის, ასევე ჩვენთვის იყო და გადამწყვეტი თამაში მოვიგეთ და ასევე როგორც ყველა სპორტში, კალათბურთშიც არის იღბალი და ასევე იტალიასთან მე ვფიქრობ, რომ ცოტა იღბალის მომენტი ყოფილიყო და მოუგებდით ასე რომ თქვა და გავიდოდით შემდეგ ეტაპზე. რაც საბოლოოდ თქვის ბიჭებზე ძალიან დიდი მადლობა ძალიან კარგად ითამაშეს, მაქსიმუმი დადეს, რაც ყოველთვის მნიშვნელოვანია, გუნდი იგებს თუ აგებს, როცა ხედავ მოთამაშეს მაქსიმუმს და გუნდის მაქსიმუმს, მაგ დროს ადამიანი ყოფილი რჩებით და როგორც ერთ გულშემატკივარი მეც ყოფილი დავრჩი ჩვენი ნაკრების თამაშით. რეზი რა სიტყვით? ვეთანხმები ირაკლის მეც ყოფილი ვარ ჩვენი ნაკრების თამაშით, იმიტომ რომ ეტყობოდა რა ყველა თამაშზე რომ მაქსიმუმს აკეთებდნენ ბიჭები, უბრალოდ ბოლოსაც ანუ იტალიასთან მატჩში არ გაგვიმართლა ბოლოს რა ხოლმე და ესე მოხდა, მაგრამ არა უშავს მომავალში ალბათ ყველაფერი კარგად იქნება ჩვენი ნაკრებისთვის. რაც შეეხება ფინალს, გქონდა თქვათ რომელიმე სხვა ნაკრების მოლოდინი რომ ითამაშებდა ფინალურ დაპირისპირებას? კი, ანუ მე ჩემი აზრით რაღაც ესპანეთი მეგონა, მაგრამ მოკლედ ისე მოხდა რომ ну არ ჩემი მოლოდინი ანუ არ გამოხდა მე ესპანეთის ნაკრები მეგონა რომ ითამაშებდა მაგრამ ну ესე არ მოხდა რა ირაკლი თქვენ მე შემოთვლელობ გითხრათ სლოვენიის ნაკრები ჩემში თავიდანვე ძალიან დიდ სიმპათიებს იწვევდა ანუ თავიდანვე უყურებდი ამ ბიჭების თამაშს ანუ დრაგიჩი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი კალათბურთელი ასე ვთქვათ და დონჩიჩი ნამდვილად რო გითხრათ პირველად დავინახე მაგის თამაში ანუ რეალში მაგონ აკადემიაში არის თუ ბოდიში თუ ვწდები და დონჩიჩი და ასე შემდეგ დრაგიჩის ეს დებიუტი და დებიუტი არა თამაში მაგათი და ასევე სხვა მოთამაშეები ძალიან დიდ სიმპათიებს იწვევდა მაგრამ ნამდვილად არ მეგონა ისინი თუ ფინალში თამაშებდნენ ნამდვილად მაგრამ ესპანეთთან როცა თამაში იყო აი მქონდა სურვილი რომ სლოვენია გასულიყო ნამდვილად რო გითხრათ და სხვადასხვა ფაქტორების გამო კოკოშკოვი თვითონ ეს ბიჭები და ასე შემდეგ და ასევე ზურას დავეთანხმები რომ წინა წლებში უფრო კარგი შემოადგენლობის მიხედვით და სახელების მიხედვით ძალიან კარგი შემოადგენლობა ყავდა სლოვენიას მაგრამ ანუ კოკოშ თვითონ წვრთნელის და წვრთნელის შემოადგენლობის თუ შტაბის დამსახურება იყო რომ სლოვენიამ ესეთი შედეგი დადო პირველი მედალი ისიც ოქროს მედლები ევრობასკეტზე ეს ძალიან სერიოზული შედეგი არის უკვე დაუბრუნდა ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. ჩვენს მსმენელს ჰქონდა საშუალება ვთქვათ მოესმინა თქვენი კლუბის ამომავლო გეგმების შესახებ, თუმცა კიდევ ერთხელ მოდით ზურაბ, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა ერთგვარი წარდგენა გაუკეთეთ მარნეულის დელტას. მარნეულის დელტას წარდგენას გაუკეთებ სიამოვნებით უშუალოდ უკვე პრეზენტაციის დროს თქვენ თუ ნებას დამთავრდით და თუ წინააღმდეგი არ იქნებით მე გადავცემ წარდგენის უფლებას ჩემზე ზემდგომ ხალხს ამ კლუბის სტაფში ვისაც უშუალოდ ჰქონდა მოთამაშეებთან შეხება და უშუალოდ უკვე მოთამაშეების ყველას დაკონტრაქტების და მოთამაშეებთან ურთიერთობის დაწყების შემდეგ მოხდა ჩემზე არჩევანის გაკეთება, ასე რომ ჩემი აზრით სწორი იქნება, რომ ბიჭებმა ისაუბრონ უშუალოდ ამაზე. კი ბატონო, მოდით ბატონო ირაკლი თქვენ ბრძანეთ. ხო, რაც შეეხება მარნეულის დელტას, როგორც მოგეხსენებათ, წინა გადაცემაში თქვა, რომ ძალიან ახალი გუნდია, 2 წლის გუნდია და უკვე ძალიან სერიოზულ ასპარეზზე ვარ გასული, რაც ასკვია სუპერლიგა, ეს უმაღლესი ჩემპიონატია, რომელიც სტარტდება საქართველოში, კალათბურთში. ჩვენი შემადგენლობა დღეს გაფართოებული შემადგენლობით ვარჯიშობს გუნდი.
სამწუხაროდ შეკრება ვერ მოახერხეს საუკუნეებში და წასულა და ასე შემდეგ ეს გარკვეული სხვადასხვა ფაქტორების გამო მოხდა. შემოდგენლობა ჩვენ არის ის მაქსიმალურად შევინარჩუნე და ვცდილობთ რომ შეგვინარჩუნებინა ბირთვი ის რომელიც თამაშობდა შაშან, მან მაგალითად წინა სეზონში და მოახერხეთ რომ ლიგის მოგება, ანუ ესეც წარმატება ჰქონდა და შევინარჩუნეთ ეს ბირთვი, ასევე დავიმატეთ რამდენიმე ლეგიონერი ჩამოიყვანეთ, ასევე ყავს მწვრთნელი რომელიც არის უკრაინიდან და ახლა ბიჭები არიან შეკრებულებით რომ ერთდროულად შეიკრიბნენ სადღაც 5 დღეა უკვე ანუ მევთული ლეგიონერებს და ასე ყველას მწვრთნელი შედარებით ადრე ჩამოვიდა რა თქმა უნდა და ქართველებიც უფრო ადრე იყვნენ შეკრებილები მაგრამ საერთო ჯამში რო ავიღოთ ეს ქართველების მწვრთნელის და ლეგიონერების ერთად მუშაობა სადღაც დაახლოებით მე-4 დღეა მიმდინარეობს ანუ შედეგებზე თუ როგორი რა შეიძლება თქვა და ასე შემდეგ, ანუ შეგიძლიათ თქვა, მაგრამ ჯერჯერობით ადრეა, იმიტომ რომ გუნდი მომზადების პერიოდშია, ამ ეტაპს გადის და რა ვიცი, ველოდებით სუპერლიგის დაწყებას და თამაშების დაწყებას. ლეგიონერი ყავს 4 ლეგიონერი არის, რამდენიმე არის, ასე რომ ვთქვათ, try-out-ი, ანუ ქართულად სასწრაფო აქვს მიცემული რამდენიმე კალათბურთელს, ანუ აკვირდება ასევე მწვრთნელი, ასისტენტები და მინდის ასე ვთქვათ. მოდით უკრაინელ მწვრთნელზე ბრძანეთ, მსმენელი გველოდება, მოდით ჯერ მას მოვსმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. წარმატებები მინდა უსურვო მარნეულის დელტას ახალ გადმოსული გუნდია იმედია დიდხანს შეინარჩუნებს ადგილს სუპერლიგაში და იმედია რომ აი ლიგის თამაშებს რო აკვირდებოდით ძალიან მაღალი შედეგიანობით გამოირჩეოდა და იმედია რომ სუპერლიგაში ესე მაღალ შედეგიანობით იქნება რა ბევრი გულაც ჩააგდებენ და რავი კარგად იქნება ყველაფერი ნუ არ ვიცი მე ესა მაქვს ჩემი მოსაზრება საერთოდ ზოგადად აი სუპერლიგა ძალიან ისეთი ეს არის ტურნირია ზოგადად მაგრამ თითო გუნდმა მინიმუმ შეიძლება ნაკრების მოთამაშე არა მაგრამ ნაკრების აი ფუნქციონალურად მზადმყოფი კანდიდატი უნდა მიაწოდოს ნაკრებს იმიტომ რომ გამოჩნდა ხალხო რომ პრობლემა გვაქვს და არა მარტო ამ ჩემპიონატზე ყველა ჩემპიონატზე რომელზეც მონაწილეობდით ყველა ევრობასკეტზე საქართველოს არ ქონია არასდროს აი ოპტიმალური შემადგენლობა თუ გადახედავთ და გაიხსენებთ სულ იყო რაღაც პრობლემა ნუ ერთი და ვერ ვანაცვლებდით ამ ხალხს ნუ აი იმ დონის კალათბურთელით რომ სიტყვაზე აი გამოგეყვანა თქვა მე არ ვეძახი ამას მეორე ხუთეულს ან იმას რა სათადარიგო ხუთეულის წევრი თუ არის ის კაცი რომ გამოდის უნდა ჩაანაცვლოს ეხლა ვიღაცას წაუვათ ამ შეიძლება ერთხელ არ წაუვიდეს თამაში მაგრამ 7 კაცით ეხლა დააკვირდით იმან დრაგიჩი რომ დასვა და ნიკოლიჩი გამოიყვანა რეზერვი ქონდა და გამოიყვანა ჩვენ რომ დავსვით ვერ ჩავანაცვლეთ საკმარისად და მე მაგალითად არ ვამბობ რომ აი ცუდად ვითამაშეთ შვენივრად ვითამაშეთ უბრალოდ ის დიქსონის სამიანი ბოლო გადაგდებული რომ ჩავარდნილიყო ჯარიმებამდე ხო უფრო წყნარად ვიქნებოდით ნუ არ გაუმართლა ეხლა 29 ქულა დააგროვა კაცმა ვერ დააგროვა 32 და 31 და ნუ წავაგეთ რაღაცა 2 ქულით სასწაულად წავაგეთ იტალიასთან და რო ამბობენ კიდე რომ ესე ვითამაშეთ და ვერ გავედით ჯგუფიდან უკრაინასაც 2 მოგება ჰქონდა და ჩვენც 2 მოგება ჰქონდა უბრალოდ საბედისწერო წავაგეთ ამ უკრაინასთან და ვერ გავედით არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა რა გასაგებია დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს მოდით რა შეიძლება უპასუხოთ რა შეიძლება უპასუხოთ ცოტა რთულია დრაგიჩ ნიკოლიჩის შეცვლის და ჩვენი ცვლილებების შორის პარალელის გავლება ხო ჩვენ საუბრობთ ევროპის საუკეთესო ერთ-ერთ საუკეთესო გამთამაშებელზე და ერთ-ერთ საუკეთესო შემცვლელზე ანუ მეორე გამთამაშებელზე ჩვენ რა რესურსიც გქონდა ხო მე არ ვეთანხმები ერთ რაღაცაში ჩვენს მსმენელს რომ ჩვენ ყველა ჩემპიონატზე რესურსი გვაქვს და არ გვაქვს და რესურსი უბრალოდ ყველა მწვრთნელი ვერ რისკავს ათამაშოს 12-13 მოთამაშე ხო ვერ რისკავს შენ გთხოვენ შედეგს შენ ხო არ გთხოვენ გამოსასწრაფო პერიოდს რომ ათამაშო ყველა ვინც გხავს ტურნირზე წაყვანილი შენ შედეგს გთხოვენ და შედეგისთვის უნდა ათამაშო საუკეთესო ვინც გხავს ხო საუკეთესო თუ არ ათამაშე ვერ მიიღებს საუკეთესო შედეგს და იმ რესურსით რაც გქონდა ეხლა კარგია ეს თუ ცუდია ხო ყველა არ არის ზადაპაჩულია
თორნიკე შენგელია, გიორგი შერმადინი, ხო, ამ დონის სადღაც 10%-მდე რომ მიხვალ, მე გაიზრდება მოთხოვნა შენ დამიც, ხო, ძალიან ჩვეულებრივი მომენტია. თუმცა ერთ რამაზე ალბათ ვთანხმდებით, რომ უკვე დროა, ყველა კლუბი ცდილობდეს, რომ გაზარდოს ისეთი მოთამაშე, რომელიც თუნდაც ჯერ რაღაც ეტაპზე ასაკობრივ ნაკრებებს და შემდგომ უკვე ეროვნულ გუნდს გამოადგება. ვიდრე ამ კითხვას უპასუხებთ, კლამსმენელი გველოდება გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. მოგესალმებით, შენო ჯირფას, ელენე, მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. მოგესალმებით. მარნეულებს, რომლებსაც დიდი იმედი ჩამისახეს მე პირადად, პერსონალურად. ერთი კითხვა მაქვს. სერგო რო იყო მაღალაშვილი, მარნეულიდან იყო არა? თუ გახსოვთ. დინამოში ცენტრი იყო. ვერ გეტყვით, არ ვიცი, სამწუხაროდ არ მაქვს ინფორმაცია. ეხლა რა მინდა გითხრათ? ელენე გახსოვს, მე გამოვედი და ვთქვი, რომ 100%-იანი 99-იც არა, ვთქვი, რომ ესპანეთი გახდება ფინალისტი და ჩემპიონი. მე ეს მქონდა ამისი ბაზისი, იდეა, რამდენადაც ესპანეთია გუნდი, რომელიც თამაშობდა 4-5 ძირითადი მოთამაშეების გარეშე. გაიმარჯვა რა ვქნათ, მეც შევცდი, ყველბევრი შევცდი, გაიმარჯვა ახალგაზრდობამ და ენერგიამ. და ესპანეთმა თავისი ასაკი დათმო ეს ყველაფერი. ეხლა რა მინდა ვთქვა? ხო ჩვენ ვიძახით სლოვენიის გამარჯვებას, ვიძახით იგორეს კოკოშკოვის დიდი მიღწევა იყო. ესეთივე მიღწევა იყო ჩვენი დინამოს კულმინაცია იყო წელს დინამოსი ისა. მე ეხლაც ვიძახი ეს ყველაფერი წვრთნელის არასწორად დაგეგმარება იყო. და მეორეც, ეხლა ახალი ამბავი გამოჩნდა, რასაც მე ძალიან დამძეგები ვიცი. ცხვიტიშვილი რა გახდა, პოლიტპატიმარია, თუ რა არის. ეხლა ესპანეთის კლუბთან აჩვენა პირველი მოთამაშე ეგ იყო. რატომ ვერ შეიყვანა ამ კაცმა, რატომ ვერ ნახა ამხელა მაღალი კალათბურთელი ვერ შეიყვანა გულში. აი ამაშია წვრთნელის ამბავი. გასაგებია ბატონო, დიდი მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. საკმაოდ რთულია ვისაუბროთ, იმედია ძალიან მალე იქნებიან თავად სამწვრთნელო შტაბის წარმომადგენლები ჩვენთან სტუდიაში და ისინი ისაუბრებენ თქვა ზუროსის ამ გადაწყვეტილების შესახებ. ძალიან ბევრ გულშემატკივარს ეს თქვა ჟურნალისტებს ჰქონდა ზურა დამეთანხმებით ეს სურვილი, რომ ცკიტიშვილი თუნდაც გამოეცადათ. მან ნამდვილად დაამტკიცა, მიუხედავად იმისა, რომ დინამომ წააგო, დაამტკიცა, რომ ამ გუნდში იყო საუკეთესო. ნახოთ და დავალოდოთ თუ როგორ განვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ჩვენი მსმენელის, კიდევ ერთი მსმენელია ხაზზე, გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. ალბათო შეკითხვა მინდოდა თუ შეიძლება. დიახ, ბრძანეთ. მე ვარ საკანდელიძის კორკიას კოვალენკოს მასწავლებელი სტეფანიას და ცკიტიშვილის გებეში გიზოორცინცად ერთი შეკითხვა მაქვს რა. დიახ, ბრძანეთ. ეს ბოისა რო ბრძანდება არაფერ ევს დასვლა ჩემი გიორგი დასვლა გადაწყვეტა ცინცაძე მსხვერპლს და ეგ სუნაკრებში უნდა იყოს მაპატიეთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ სამწუხაროდ ვერ გიპასუხებთ მის ნაცვლად. კი ბატონო. დიახ, აი თქვათ თავად ხელს გიშლით ესე ბოისა, რატო წავიდეს რა გადაწყვიტოს თვითონ წვრთნელმა გადაწყვიტოს ბოისა. მე მგონი მოთამაშეზეა ხო საუბარი, მოთამაშე ბოისაზე და წვრთნელი სადამდე ჩათვლის იქამდე ენდობიან და ცოტა მეტი პოზიტივი რო იყოს. გამორიცხულია თუ ბოისა საჭირო არა ნაკრებში ის არ იქნება ნაკრებში. ცოტა მეტი პოზიტივი რო იყოს ჩვენი მოთამაშეების მიმართ, ჩემი აზრით უკეთესი იქნება. პირიქით მადლობა უთხრათ, რომ ბიჭები ესეთ ფორმაში არიან და ესე ვარჯიშობენ. კი ბატონო. საგეთახმები. რაც შეეხება თავად მოსაზრებას, რომ ყველა კლუბი ზრუნავდეს, რომ მისი მოთამაშე იყოს მინიმუმ ასაკობრივი და შემდგომ უკვე ეროვნული. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? ამისთვის ანუ დავიწყებ თავიდან რომ თითქმის ყველა კლუბის განსაკუთრებით, ანუ ახლა ვერ ვიტყვით რომ ყველა კლუბი ვალდებულია და ასე შემდეგ, მაგრამ ასე კლუბი უნდა ზრდიდეს, რა თქმა უნდა, და უნდა ქნიდეს კადრს ნაკრებისთვის და იმისთვის რომ ასპარეზზე გავიდეს და ანუ ძლიერი კადრი ცოტა შეგნია ეს ქართული მოთამაშისთვის, ანუ არ ვთვლი მე გავთვლი ლოკალურად რომ ის ძალიან დიდი წარმატება არის, როცა ის თამაშობს ნაკრებში, ხო? ასევე კლუბები სხვაგან რო გადავიდეს და ასე შემდეგ, ესეც რა თქმა უნდა წარმატებაა პირადი. უნდა შექმნას რა თქმა უნდა და კლუბებმა, მაგალითად ჩვენი კლუბიდან რო გამოვიდეთ და ჩვენი კლუბის ასე იქნა რომ ვისაუბროთ, ჩვენ ვაპირებთ
და უკვე პროცესები დაწყებულია მარნეულში, რომ შექმნათ აკადემია. ეს ბავშვების აკადემია, რომელიც გაიზრდებიან და ვაპირებთ, რომ ესეთ მოთამაშეები და ეს ბავშვები მაქსიმალური ჩავდოთ და ასევე მაქსიმალური ამოვიღოთ ამ ბავშვებისგან. ამოვიღოთ მე გულისხმობ იმას, რომ კარგი მოთამაშეები და კარგი სპორტსმენები შევქმნათ ამ ბავშვებისგან. რა თქმა უნდა, კარგი სპორტსმენი თუ ეყოლება რომელიმე კლუბს ქართველი, ეს იქნება უკვე კანდიდატი და კადრი უკვე ნაკრებში. ჩვენი კლუბიდან მე საუბრობ ჩვენი კლუბიდან გამომდინარე, მაგრამ არის დანარჩენი კლუბები, რომლებიც ასპარეზობენ სუპერლიგაში და აქვს ძალიან კარგი აკადემიები შექმნილი, მაგრამ არის აკადემია, რომელიც არ აქვს კლუბი, არ არიან წარმოადგენენ სუპერლიგაში. და არის ძალიან კარგი აკადემია და ძალიან კარგი კადრებს ქმნიან დღესაც ბავშვები, ძალიან ნიჭიერები არიან და ასე შემდეგ. რამდენიმე ასაკობრივი ნაკრებშიც არიან ამ აკადემიის წარმოადგენელი ბავშვები თამაშობენ. და მე ვთვლი, რომ საქართველოში ამ ყველაფრის საწყისი და ამისთვის არის საჭირო ის, რომ რაც სახსრები, რა თქმა უნდა, და ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელსაც გასდევს ძალიან კარგ კალათბურთელს და ძალიან კარგ სპორტსმენს. თანამედროვე სამყაროში არის საჭირო სახსრები, რომ შექმნა კარგი პროდუქტი. ცუდად არ გამიგონა, კარგი მოთამაშე. კი ბატონო. საჭიროა სხვადასხვა დეტალებია, რომელიც ყველაფერთან მივიდივართ სახსრებთან, ხო? კარგი დარბაზია საჭირო ადამიანის ფიზიოლოგიაზდება თვითონ კალათბურთელის ფსიქოლოგიური მომზადება, შემდეგ გამოცდილება რომ მიიღოს და ასე შემდეგ. და მე რომ მკითხოთ, ძალიან კარგი იქნებოდა და ძალიან კარგი შედეგები იქნებოდა სუპერლიგაში და ზოგადად საქართველოში. უფრო კარგი შედეგები რომ ყველა კლუბს ჰქონდეს ეს გარკვეული ვერტიკალი შექმნილი აკადემიისა და სუპერლიგის, რომელიც აკადემიის ბავშვი მიიღებდა გამოცდილებას სუპერლიგაზე და ასე შემდეგ. რომელსაც ყველა თითქმის გუნდები, რომელიც ჩვენ ვიცით, სოფლიოში ცნობილი არის, ეს ვერტიკალი აქვს გაკეთებული ევროპაში გულისხმობ მე. შეუძლია აკადემიიდან, მაგალითად ყველაზე კარგი მაგალითია დონჩიჩი. ამ შემთხვევაში. კი ბატონო. ხო, რეალ მადრიდის აკადემიის წევრი არის, კონტრაქტი გააფორმა რეალ მადრიდში გადადის, ახლა უნდა ითამაშოს და ადამიანის აკადემიამ გაზარდა. მიიღო ეს გამოცდილება აბსოლუტურად ისეთი გამოცდილება, რომ გონია რომ ჩამოყალიბებული მოთამაშეები გვინდა თქვა. იმიტომ რომ იყო გუნდის ძალიან დიდი ძალა სლოვენიის რომელიც გულისხმობდა ეს აკადემიამ გაზარდა და ასე შემდეგ. ხო, რეალ მადრიდს არა, მე რეალ მადრიდზე რო ვლაპარაკობ, ჩვენ ძალიან შორსა ვართ. სამწუხაროდ ვლაპარაკობ ამას, მაგრამ თუ ეტაპობრივად და დღეს არის ნიშები, რომ ეტაპობრივად და ნაბიჯ-ნაბიჯ იქნება ისეთი გუნდები და არის ისეთი აკადემიები, რომ შემდეგ ჩვენ გარკვეული წლების განმავლობაში შემივიღოთ აი ესეთ შედეგებს. როდესაც იგივე ვლაპარაკობ ოპტიმიზმით, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა. აი როდესაც იგივე მწვრთნელთა საბჭოს ვთქვათ ადგენდით, ქონდათ აი ეს მოთხოვნაც იგივე უკრაინელ სპეციალისტთან, რომ დაგეხმაროთ, აი რაღაც თავისი მოსაზრებები გაგიზიაროთ, როგორი უნდა იყოს აკადემია და რა თქმა უნდა. უნდა გაითვალისწინოთ. გავდივართ, ჩვენ მწვრთნელებს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, ის როგორც ასევე მუშაობდა მთავარ მწვრთნელად, ასევე მუშაობდა მთავარ მენეჯერად, კლუბში, რომელიც არ ეხებოდა მხოლოდ გუნდი, რომელიც უმაღლეს ლიგაში თამაშობდა, ამას ეხებოდა ძალიან კლუბის სტრუქტურა, თუ როგორ შედგება და ასე შემდეგ. და ამ ადამიანს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და საერთაშორისო მინდა ვთქვა, რომ როცა ის კლუბში მოვიდა, პირველად იკითხა, რომ თუ არიან ახალგაზრდა მოთამაშეები ჩვენს გუნდში. იმიტომ რომ ახალგაზრდა მოთამაშეები და რამდენიმე კადრი ჩვენ შევთავაზეთ, რომელიც მარნეულში დღეს სამწუხაროდ აკადემია არ არის მარნეულში. იყო მანამდე გუნდი, რომელიც ახალ შედეგებს აღწევდა და არიან იქიდან კალათბურთელები დარჩენილები, რომელიც დღეს სხვადასხვა აკადემიებში არიან გადანაწილებული სხვადასხვა გუნდებში. ასაკობრივში გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთან თამაშის უფლება აქვთ. და არის რამდენიმე კადრი და ჩვენ შევთავაზეთ და მან თქვა რომ მოიწონა ეს ფაქტი და თვითონ გამოთქვა სურვილი რომ ეს ახალგაზრდები იყვნენ სანამ ეს რამე აკადემია შეიქმნება და გარკვეული გამოცდილებები აქვს ამ ადამიანს, გარკვეული რჩევები დღე არ დაგვიწყია მაგაზე ლაპარაკი ნამდვილად რო გითხრათ და რაღაც რჩევები და ესე შემდეგ არ მიგვიღია, მაგრამ სამოვალოდ ალბათ სავარაუდოდ იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ იქნება. აი როდესაც რეზი მან ნახა თავად გუნდის ვარჯიში, ყველაფერი მოეწონა, თუ ქონდა რაღაც შენიშვნები იგივე მოთამაშეებთანაც და რაღაც სტრატეგიებზეც ისაუბრეთ. კი, რა თქმა უნდა, ახალი რომ მოდის გუნდში, სხვანაირად ხედავს, ახლებურად ხედავს ყველაფერს, თავისებურად. მოკლედ და ქონდა რაღაც შენიშვნებიც იყო, რა თქმა უნდა, და რაღაც სტრატეგია აქვს დახაზული თავისი, რომელსაც მიყვება და
რა ვიცი, მოგწონს ჩვენ, რასაც უყურებთ თავიდან. რაც შეეხება მარნეულს, ანუ წინა კითხვაზე, ხო? ანუ თვითონ გვაქვს გეგმა და თვითონაც იცის, რომ ჩამოვა იქ და დაეხმარება თვითონ, ანუ თვითონაც შეარჩევს იქ კადრებს, თვითონ მწვრთნელებს დაეხმარება გადამზადებაში, ანუ ასწავლის თვითონ მარნეულში, რომ შემდეგ მათ უკვე გაზარდონ რა, მიიღონ გამოცდილება თავარი მწვრთნელისგან. მოკლედ, რა ვიმედებით ვართ გარკვეული გამოცდილება რომ გაუზიაროს ახალგაზრდა მწვრთნელებს იქ თვითონ ყავს. კი ბატონო. ზურაბ, ჩვენმა თქვათ მსმენელმაც და სოციალური ქსელის აქტიურმა მომხმარებელმაც იცის, რომ იყავით დინამოს თამაშზე, ეს ერთგვარი თქვენი მხარდამჭერი აქციაც იყო და ამ თვალსაზრისით რა ღონისძიებები გაქვთ დაგეგმილი, ვინც თქვენ გიცნობთ დამეთანხმება, რომ იმდენად აქტიური ადამიანი ხართ, ვიცი რომ მარნეულის დელტას კალათბურთელები იქნებიან ყველგან. ვეცდებით ელენე, დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის, ვეცდებით რომ ჩვენ მეგობრობა არ მოვაკლოთ სუპერლიგის არც ერთ გუნდს. ჩვენთვის ისინი მოწინააღმდეგეები არიან მხოლოდ მოედანს მიღმა არიან მეგობრები, ჩვენთვის საბატმცემულო ხალხი, ვისგანაც ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ და თუ ისინიც ისწავლიან ჩვენგან რაღაც კომპონენტებში, ჩვენც ბედნიერები ვიქნებით. შესაბამისად, ქართული კალათბურთი უნდა გაერთიანდეს და დინამოსთან თამაში, ეს არ იყო არანაირი პიარ აქცია, უბრალოდ ჩვენ ხარი დაუჭირეთ თბილისის დინამოს. ძალიან დიდი მოვლენა იყო, არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა, სულ 100-0 წაეგო დინამოს, ან მოეგო პირიქით 200-0, შედეგი არ იყო აქ მთავარი, აქ იყო ფაქტი მთავარი, რომ დინამომ და დინამოს ხელმძღვანელობამ დაუბრუნეს ქართულ კალათბურთს ევროსარბიელზე თამაშის განცდა თვითონ. და ის თუ ვინ როგორ ითამაშა იქ, ვინ რას იმსახურებს და როგორ იმსახურებს, ეგ სხვა თემა არის. ფაქტია, თვითონ ძალიან მაგარი. რა ხშირად ყოფილა ბოლო წლებში ევროპის რომელიმე ტურნირის თამაში თბილისში არ ყოფილა, ხო, ძალიან დიდი ხანი. არ ყოფილა. მე ვითას არ ვთვლი, იმიტომ რომ ეს იყო ხანგრძლივი, ემოციური, დამღლელი ტურნირი, მე ვამბობ ეს ცალკეულ გუნდებზე, ხო? არ ყოფილა ძალიან დიდი ხანი. ასე რომ მადლობა ყველას და მეგონი ბიჭებიც დამეთანხმებია რა, რომ მთელი ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა რა. კი ბატონო, გუნდია ხძანჭი. ანუ მეც შევერთდები და დავამატებ ცოტას, ანუ პირველ რიგში ფაქტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზოგადად განვითარებაზე ლაპარაკობთ ცოტა ხნის უკან, ხო? გამოცდილება მოთამაშე და ასე შემდეგ, ანუ გარკვეულწილად სუპერლიგა ერთ წრეში მოზრაობდა. შემდეგ დაემატა ალიგა, ასე შემდეგ, მაგრამ იყო ანუ 2009 წელს თუ 10-ში არ მახსოვს ზუსტად დინამო მითამაშა, ასევე არმია იყავდა, რომელიც თამაშობდა ეურო ჩელენჯს და ასე შემდეგ. მაგრამ განვითარების ძალიან ძნელი, ანუ არ უნდა ჩაიკეტოს თვითონ ჩემპიონატი, უნდა გავიდეს საერთაშორისო სარბიელზე, ხო? და აი ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ჩემპიონი გუნდი თამაშობს ევროსარბიელზე. ეს ეძლევა ავტომატურად გადადის სხვა გუნდებზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა მაგალითად ყველა გუნდს მაცხოვრ ჩვენ გუნდსაც აქვს მიზანი და პრიორიტეტი არის ის, რომ ევროსარბიელზე ვიასპარეზოთ, ანუ გუნდებმა იციან, რომ თუ გახვალ პირველ ადგილზე, მაგალითად ევროსარბიელზე თამაშის უფლება მოგეცემა. და მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ანუ პირველი გადადგმული ნაბიჯი დინამოს ხელმძღვანელობას, მინდა რომ მადლობა მოვხადო მაგის გამო და აბსოლუტურად იმ ადამიანებს, ვინც ამ ყველაფერში ჩართული იყო. ფაქტი არის, ანუ საკლუბო ცხოვრება, ანუ დღეს კალათბურთი არის ნაკრები, მაგრამ საკლუბო ცხოვრება უნდა დაუბრუნოთ კალათბურთში, უნდა დაუბრუნოთ კალათბურთში, ხო? რომ თუმეტი მაყურებელი მოვიდეს, უფრო ყურებადი, უფრო მიზიდველი გახდეს სუპერლიგა, თვითონ და ქართული გუნდების თამაში. რაც შეეხება თქვენი გუნდის თქვათ მიზნებს წლევანდელ პირველობაზე? ჩვენი გუნდის მიზნები ანუ უკვე ძნელია რომ ვისაუბროთ, მაგრამ ან მიზნები რა თქმა უნდა ხელმძღვანელობას დასახული გვაქვს და ასევე წრეთა შემადგენლობას. ეს არის რა თქმა უნდა პლეი-ოფში რომ ვითამაშოთ და შემდეგ პლეი-ოფი კალათბურთში კარგად ერკვევა, პლეი-ოფი ისეთი ტურნირი ასე რომ ვთქვათ, ანუ არის რეგულარული ჩემპიონატი, რომელიც მიმდინარეობს ცალკე და პლეი-ოფი ეს არის უკვე ცალკე ტურნირი, აბსოლუტურად ყველა ჩემპიონატში ესეა. და პლეი-ოფი უკვე ახალი ჩემპიონატია, ჩვენ გინდა რომ ამ პლეი-ოფში მივიღოთ მონაწილეობა და უკვე იქაც ძალიან მაღალ შედეგებს ველით, არ ვიცი, ანუ წინასწარ ვიყარებ, მაგრამ შედეგები, მიზანი არის რომ პლეი-ოფში ვითამაშოთ ჩვენო გუნდმა. რეზი ფაქტიურად შეინარჩუნეთ შარშანდელი შემადგენლობაც, ხო?
დიახ, ფაქტობრივად შევინარჩუნეთ, ანუ შემადგენლობა, ვინც გვეხმარებოდა წინა სეზონში. რამოდენიმე კაცი, ანუ წავიდა გუნდიდან, მაგრამ ეს ჩვენგან არ იყო, ანუ მათი სურვილით იყო ეს ყველაფერი. და ანუ როგორც ირაკლიმ თქვა, ანუ ჩვენი მიზანი ხო, რომ ანუ წლევანდელ წელს ამ სეზონზე მოკლედ პლეი-ოფში მოვხდეთ, ვითამაშოთ და იქ მერე ყველაფერი შესაძლებელია. ეს არის ჩვენი მიზანი ახლა. გუნდი მზად არის, ანუ ეხლა დიდი ხანი არ დაუწყია, მაგრამ ბიჭები ანუ მზად არიან ყველაფრისთვის, ჩვენ სტაფი, ყველა ერთად ვართ, ერთ გუნდად ვართ შეკრულები და ერთის მადლით ყველაფერი კარგად იქნება. კომსმენელები გოლოდებიან, გისმენთ, გამარჯობა. ალო, მოგესალმებით. მოგესალმებით. ორიოდე სიტყვა ზაფაჩულიაზე მინდა ვთქვა. ის რომ წინვალი კალათბურთელი და კარგი პიროვნებაც ორი აზრი რა თქმა უნდა არ არსებობს ამაზე მაგრამ მისი გადაწყვეტილება პირადად მე არასდროს მიმაჩნია რადგანაც თუ შენ იცი რომ უშენოთ ნაკრები ნაკლებად ეფექტური იქნება ასეთი გადაწყვეტილება მე მგონი სტუმრების აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით და ქალბატონ ელენე ინტერნეტში არის ჩვენება მე ვერ მოყურებ ინტერნეტით კი, რა თქმა უნდა არის ჩვენება. ჩვენს გადაცემას გულისხმობთ, ხო? კი ბატონო, კი, არის ინტერნეტში ჩვენება, დიახ. რაც შეეხება ზაზაზე ბრძანეთ. მეორე მსმენელიც არის უკაცრავად, გისმენთ, გამარჯობა. სამაუშვიდობის. მოგესალმებით. ორი სიტყვა ნაკრებზე მინდა თქვა. ამ ბიჭებმა თავის საქმე გააკეთეს, ქართულ განაგრუჩი თავის თამაში ითამაშეს. თავის სიტყვა თქვეს. Abicep madlobis თქვის მეტი არაფერი არ აღმოჩნდა თქვენ. ჩემთვის ერთი კურსაკი ვარ ახლა იქ არის რომ შევსება როგორი იქნება და abicep-ის დაწყებულ კარგ საქმეს როგორი კარგი და უკეთესი გაგდება ეს. ეგ არის თავი. ახლა სტუმრებს მინდა ვიმართო. ესეთი პოზიტიური და ესეთი საქმიანი საუბარი რაღაც აკადემიაში ხაზე ბავშვებზე სპორტის სახეობის მომავალზე რასაც განაკვეთებია მე ნამდვილად ხშირად ამიასვის და წარმატებები და გისურვებთ. მადლობა. წესვლები და გისურვებთ ნამდვილად საქმიანი და ნამდვილად გულწრფელი მიდგომა შეერს თქვენი საუბრიდან. ეხლა ნამდვილად ხვდები ამას რომ ამ შეფერები ნამდვილად არ გვიდა. ნამდვილად გულითხრათ ამ საქმეში. მინდობილი და მინდა წარმატებები და გისურვებთ. და ერთი რაც მაინტერესებს ახლა თქვენი გუნდი სუპერლიგაში მონაწილეობს თუ პირველ ლიგაში თუ გასაგები დიდი მადლობა ძანე თავდაპირველად თქვენს გუნდზე და მე ზურა უკვე ზაზაფაჩულიაზე ისაუბრეს. ბოლკეთან დაეწოთ კი სუპერლიგაში მონაწილეობს და წინა სეზონში გადმოვედით სუპერლიგაში. მადლობა მინდა მოუხადო ამ ადამიანს, რა თქმა უნდა და გუნდთან დაკავშირებით კიდე რამე კითხო. დიახ. კი ბატონო. ზურა ზაზაზე ბრძანეთ. ზაზას თამაში ეროვნულ ნაკრებში ყველა სურს თქვენც მეც აბსოლუტურად ყველას ზაზას მე მგონი ყველაზე უფრო მაგრამ ეს გადაწყვეტილება ზაზას კომენტარი თუ წაიკითხეთ არ იყო მარტივად მისაღები ძალიან რთული გადასადმელი ნაბიჯი იყო და გულშემატკივრის კარგი პოზიტიური ეგოიზმი მე მესმის მას უნდა ყოველთვის საკუთარ ნაკრებში საუკეთესო მოთამაშის ნახვა მეც მინდა რომ პაჩულიამ კარიერა აზრს არ დაამთავროს მაგრამ ეს ხო არ მოხდება რაღაც ეტაპზე ყველა იღებს გადაწყვეტილებას რომელიც ცვლის მის კარიერას და მის ბედს ხო ზაზა მას ჩათვალა საჭირო და მე ძალიან გთხოვთ აი გაითვალისწინოთ კიდე ერთი ფაქტი რომ ზაზა სეზონის განმავლობაში რამდენი თამაში ჩატარება უწევთ აბა თუ გაიხსენებთ 100 თამაშის შემდეგ ნაკრები შემდეგ მოსამზადებელი ციკლი, შემდეგ კიდე 100 თამაში, ხო? ისეთ გუნდში არის, თან 100 თამაშზე ნაკრებს არ ატარებენ, ისინი სუფინალში არიან და ხო და შესაბამისად ახლა ერთ სეზონში 110-115 თამაშის ჩატარება ეს არის არარეალური ორგანიზმი ამას უნდა უძლებდეს და ანუ ზადას გადაწყვეტილებას არანაირი გამართლება არ ჭირდება პროფესიონალია და როგორც ჩათვალა საჭიროდ ისე გააკეთა მაგრამ ამ ეტაპზე მე მგონი ყველა სახელით კიდევ ერთხელ გადაუხადოთ ჩვენ ლეგენდარულ კაპიტანს მადლობა რომელმაც თითქმის 20 წლის განმავლობაში აი უბრალოდ იყო უერთგულესი ადამიანი ჩვენი ნაკრებისთვის. კი ბატონო, მოდით ლეგიონერებს ებრძანეთ ბატონო ირაკლი.
ლეგიონერები, როგორც წინაზე მოგახსენოთ, ყავს 4, რომელსაც გამოსაცდელი ეტაპით არის რამდენიმე აყვანილი. ანუ ერთ-ერთი ლეგიონერი ასპარეზობდა ჩვენთან ადრეც, ანუ კონკრეტულად სახელი გვარი დეანდრე რეი, რომელიც ასპარეზობდა როცა ჩვენ ალიგაში ვიყავით და ანუ გავაგზავნით იყო ასევე მოთამაშისგან სრული რომ ეთამაშა ჩვენ გუნდში და ასევე ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სრული ქონდა რომ ჩვენ გუნდში დაბრუნებულიყო. დანარჩენი ლეგიონერები ჩვენთვის პრიორიტეტი იყო ლეგიონერების არჩევის დროს, რომ მათ ეთამაშათ გამოცდილება ქონოდათ ევროპაში, ანუ ევროპული კალათბურთი ცოდნა და თუ როგორი არის. იმიტომ რომ რამდენიმე ფაქტი, მაგალითად ახლა არ დაკონკრეტები ზოგადად სახელი და გვარით, მაგრამ წინა სეზონში ესეთ ფაქტებს ანუ შევესწარით, რომ ადამიანს რომელსაც არ ქონდა მის კალათბურთში მივხვდება ხო რა ტექნიკურ დეტალებზე ალაპარაკი, ანუ როგორი თამაშის სტილი და განსხვავდება ასე თუ ისე ევროპული და ამერიკაში როგორი კალათბურთიც არის. ეს იყო პრიორიტეტი და ანუ პრიორიტეტი ის იყო რომ ანუ ორი ამერიკელი კალათბურთელი ყავს გარდა დეანდრე რეის, რომელიც თამაშობდა სხვადასხვა ანუ იტალიის ლიგაში თამაშობდა და ერთი რუმინეთის ლიგაში და ასევე ყავს უკრაინელი მოთამაშე, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, როგორც უკრაინის სუპერლიგაში თამაშის, ასევე ნაკრებშიც აქვს მიღებული მონაწილეობა უკრაინის და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ადამიანს. და ასევე სხვა მოთამაშეებს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. მოკლედ, როგორც გვინდოდა, ანუ ეს რო ვთქვათ, უკვე ესეთ მოთამაშეები არიან შერჩეული, დაკვირვების მომენტში არიან, შევხედავთ თუ როგორ გაამართლებენ ისინი ჩვენს მოლოდინებს. და მიმოდევნებ რომ გაამართლებენ, იმიტომ რომ პირველად შეხედვით აგრეზის დამეთახმება რომ აგერ ბატონ ზურაბიც რომ ბიჭებს არ აუშავთ. კი ბატონ. აი რა უნდა გაკეთდეს რეზი რომ თავად ჩვენი სუპერლიგის გათამაშება ლეგიონერისთვის გახდეს მიმსითველი, ჩამოვიდეს და დაგვეხმაროს, გაგვიზიაროს თქვათ მისი ეს გამოცდილება. მაგალითად ახლა წინა წელს აითქვა ირაკლიმ რომ ჩვენ ყავდა დეანდრე რეი, რომელმაც გამოთქვა სურვილი რომ ჩამოსულიყო ისევ აქ. მას მოეწონა, რა თქმა უნდა, ანუ ჰქონდა საუბრები, ანუ თვითონ ალიგის ტურნირი, შემდეგ ანუ თამაშებზეც ვესწრებოდით ერთად, სუპერლიგის თამაშებზე წინა სეზონში და რომ უყურებდა მოკლედ თავისი თქვათ მეგობარიც იყო რამოდენიმე სუპერლიგაში ვინც თამაშობდა იქ და ანუ მათთან ურთიერთობა საუბარი და ასე შემდეგ. მოკლედ თვითონ დონე ქართული კალათბურთის ნელ-ნელა ჩემი აზრით იწევს მაღლა და ანუ მოწონთ მათ ეს ყველაფერი და სურვილი აქვთ რომ ჩამოვიდნენ და იყვნენ აქ და იასპარეზონ ქართულ ანუ სუპერლიგაში. კიდევ ანუ რა შეიძლება გაკეთდეს რომ კიდე დავაინტერესოთ მოკლედ რავი რა შეიძლება და თავად ეხა თვითონ ქართული კალათბურთელები რა ანუ ვინც არიან რომ უფრო მეტი ანუ ის ბავშვებიდან ანუ ის რომ წამოვიდეს უფრო მეტი კარგი კალათბურთელი ვინც კარგად იასპარეზებს და მეტ კონკურენციას გაუწევს თვითონ დონეს აწევს საქართველოში კალათბურთის აი მაშინ უფრო დაინტერესდებიან აქ ჩამოსვლაზე და მერე ის თქვათ სხვაგან წავიდნენ ან რაღაც უფრო რაღაც ისეთ კონტრაქტი გააბრუნდნენ და ან ფინანსური კუთხეც ხო ანუ ის დონე რო აიწევს რომ საქართველოში უფრო მაღალ დონეზეა კალათბურთი და ის დონე რო აიწევს და ამას რო შეხედავენ იქ ამერიკაშიც უფრო დაინტერესდებიან რომ ჩამოვიდეს. ზურაბ, თუ აპირებთ ფან-კლუბის ჩამოყალიბებას? კი, როგორ არ ვაპირებთ. ფან-კლუბი იყო პრინციპში ჩამოყალიბებული უკვე მარნეულის რესურსით, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ახლა გაშლას ამ თემის და ეს იქნება სამაგალითო ფან-კლუბი პირობას გაძლევთ მთელ სუპერლიგაში. თუ სხვები გადაგვიჯოგრავენ მათთვის უკეთესი, მაგრამ ჩვენ პირველ ნაბიჯს გადავდგავთ და გვინდა ჩართვა სხვათა შორის ამ ფან-კლუბში არა მარტო უშუალოდ ფანების ეს სურპრიზი იქნება ნახავთ რა საინტერესო გულშემატკივრები გვეყოლებიან არა მხოლოდ საკალათბურთო წრეებიდან, ასე რომ მოვიგებთ, წავაგებთ ჩვენი გულშემატკივრები ყოველთვის ჩვენ გვერდით იქნებიან. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გულშემატკივარი დაბრუნდეს, მოვიდეს სუპერლიგის მატჩებზე და ეს არ იყოს თქვათ ერთჯერადი აქცია, ამიტომ რომ გულშემატკივრის გარეშე ნებისმიერი მატჩი და ნებისმიერი სახეობა ფაქტიურად დაკარგული. ნამდვილად ეგრე არის, ანუ ეს არის სანახაობა, რომელიც
ყოველთვის თორსა არის ეს სანახობა ტარდება მაყურებლების წინაშე. ხო, რა თქმა უნდა, მაყურებელი აძლევს იმ ხილს, რომელსაც ქვია სპორტი და სპორტი შეჯიბრობა ზოგადად. რადგან ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ეს სუპერლიგის თამაშები მართლა ესე ვიტყოდი თეატრებით არ ტარდებოდეს მთარელი დარბაზების წინაშე. მაგრამ არის რამდენიმე ქალაქი, რომელიც ძალიან კარგად ან ბათუმი, ქუთაისზე არ მაქვს ლაპარაკი, რუსთავზეც არ მაქვს ლაპარაკი და ასევე ჩვენი დარბაზის შესაძლებლობიდან გამომდინარე, ხო ძალიან დიდი დარბაზი არ არის, რა თქმა უნდა და რა ადგილებიც არის და ასე შემდეგ, ყოველთვის ივსება და ძალიან დიდი პოპულარობით არის გამოირჩევა კალათბურთის ეს სახეობა. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ჩვენ გავხადეთ პოპულარული, მაგრამ რაც ბიძგი იყო. და რა თქმა უნდა, ხო ფან-კლუბთან დაკავშირებითაც ეს რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობდით რომ ყოფილიყო ხარდაჭერა ბიჭების და ასე შემდეგ და ეს ბუნებრივად უნდა ხდებოდეს ყველაფერი. გუნდი უნდა აღწევდეს კარგი შედეგს, რომ შემდეგ გუჩნდებოდეს ფან-კლუბი. მაგრამ ჩვენც უნდა ვეხმარებოდეთ რაღაც გარკვეულად. და ბოლო კითხვა, რომელზეც სამივე მინდა მიპასუხოთ, რატომ უნდა მოვიდეს გულშემატკივარი მარნეული დელტას საქომაგოდ? რეზი. რა ვიცი, და პირველ წინა სეზონში, ან წინა გადაცემაში თქვით ვახსენით, რომ ძალიან ან ჩვენი გულშემატკივარი იყო, ან ჩვენთვის რა შედეგის დავდეთ, აი რაღაც დიდი წვლილი შეიტანეს მათ. თბილისშიც ჩამოდიოდნენ თავიანთი სახსრებით და რატომ უნდა მოვიდეს ირაკლი სწორად თქვა, ანუ ჩვენ მაყურებელი რომ დაინახავს იმას, მნიშვნელობა არ აქვს, თქვა წააგებ თამაშს, მოიგებ თამაშს, რომ გუნდი ბრძოლობს და აი თქვა ვერ მიაღწია თქვა რაღაც შედეგს, მაგრამ ბრძოლობს, აი ამ ბრძოლის მე მაგათად აი ყოველთვის მიჩნდება სურვილი რომ იმ გუნდთან მივიდე, თქვა გვერდზე დაუდგე გულშემატკივრო ყველანაირად, ვინც თქვა ვისაც ხედავ რომ ბრძოლობს და გულსდებს მართლა ყველაფერში რა. ალბათ ამას თუ დაანახებ მაყურებელს, ისიც მოვა და იulis და გახდება შენი გუნდის გულშემატკივარი და იქნება და წამოყვება ბოლომდე. ირაკლი, რატომ უნდა მოვიდეს მარნეულის თამაშის გულშემატკივარი? პირველ რიგში კალათბურთი ძალიან მაგარი სპორტია. სუპერლიგაში ძალიან კარგი ხარისხი არის თამაშების და ასე შემდეგ. მესამე ის რომ მარნეულს გააქვს თავისი ქალაქის პრესტიჟი საქართველოს RBL-ზე, რომელსაც იცავს და საშინაო თამაშებზე, რა თქმა უნდა დაუდგეს თვითონ ადგილობრივები, დაუდგენ გვერდზე და გაამხნევონ ჩვენი მოთამაშეები და მათ შორის მეც გავამხნევ, რა თქმა უნდა, და აბსოლუტურად ყველა და მინდა რომ მადლობა უთხრა თვითონ მარნეულელებს და მინდა რომ წინასწარ კიდე მადლობა მოუხადე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი მოვა. და რა ვიცი, მაგარი გუნდია და კაი შედეგები გვექნება საბოლოოდ რა თქვა და მაყურებელთან ერთად უნდა გავიზიაროთ ეს სიხარული. ზურაბ, ბოლოს სიტყვა თქვენ. მოდით, იმიტომ რომ თქვენ ნახავთ ყველასგან განსხვავებულ საოცრად შეკრულ და მეგობრულ გუნდს, რომელიც იქნება ერთ-ერთი საუკეთესო თავისი დამოკიდებულებით კალათბურთისადმი და თუ ყველაფერი ამას შედეგიც დაერთვება, მაშინ ამაზე კარგია საერთაფერი არ არის. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები და უკვე მორიგი გამარჯვებებით და მორიგი ვთქვათ ასე ვთქვათ სენსაციური შედეგებით გელით ჩვენ სტუდიაში. წარმატებები მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა